გაშუშობაში ბრალდებული გიორგი უძილაურის წერილზე მინდა კითხოთ, რომელიც მისმა უფლებადამცველმა გაავრცელა. ამ წერილში სულ 3 სახელი და გვარი არის ნახსენები: ბიძინა ივანიშვილი, გია ვოლსკი და ეკა ბესელია. საუბარია იმაზე, რომ მას სთხოვდნენ თქვენს ეგრეთ წოდებულ გაშავებას და მიხვდა, რომ მალე მასთანაც მივიდოდნენ. მე არ ვიცი რას გულისხმობს უძილაური და რა პერიოდს გულისხმობს. შეიძლება ცოტა უფრო ესეთ კონსპირაციებში წავედი. მე მგონია, რომ მხოლოდ ამისთვის არ უხსენები ხართ თქვენ ამ წერილში. ხომ არ იყო ეს მინიშნება, რომ თქვენ შეხვიდეთ მასთან საპატიმროში და მოინახულოთ. იქნებ უფრო მეტი რამ გქონდეს თქვენთვის პირადად სათქმელი. თქვენ როგორ გაიგეთ? ხო, მე ასე გავიგე, გამიკვირდა, რომ წავიკითხე. არ ველოდი, იმიტომ რომ ბევრი წელია უკვე მე გიორგი უძილაურთან არ მქონია არანაირი კომუნიკაცია. დაახლოებით ალბათ არის ბოლო 5 წელი მაინც. და უფრო იქეთ რომ გადავახვიე ეს ჩემი მეხსიერება, ბოლო კომუნიკაცია თუ არ მეშლება, მქონდა 2019-ში ან 20 წელს. 19-ში ეს ის პერიოდია, როდესაც მე დავტოვე ქართული ოცნება და 20-ში უკვე პარლამენტიც და აი მაგ პერიოდში მქონდა რაღაც შეხვედრა და გიორგი უკვე წამოსული იყო ქართული ოცნებიდან. და მას კი ნამდვილად მახსოვს, რომ მქონდა ის იდენტური შეხედულებები, რაც მაშინ მე მქონდა და საჯაროთაც ვაპარაკობდი ამაზე. ეს ის პერიოდია, მათ შორის, როდესაც იყო ძალიან დიდი შეტევები ჩემ წინააღმდეგ და ამას გეგმავდა თვითონ აი ჯგუფი, ვინც არის ეს ყველაზე არ ვიცი რა ქვია, მარგინალური ჯგუფი მართლაც ქართულ ოცნებაში, პორტირებულები. აი ისინი გეგმავდნენ ხოლმე ასეთ მასირებულ შეტევებს, სხვადასხვა ყალბი გვერდებით და თავისი აბაშიძე რო ყავდათ ეს ვითომ ექსპერტი და ეს რაღაც საშინელი ხალხი, რომელიც თხზავდა ამ მესიჯებს და მე ესე ორგანიზებულად დამესხმებოდნენ ხოლმე თავს. ეს ის პერიოდია. იმის შემდგომ მე არ მქონია შეხება და თან არც მსმენია, რომ ის ფინანსთა სამინისტროში მუშაობდა, რომ დააკავეს მაშინ გავიგე და გამიკვირდა. ვერაფერ არ მოხსენი, როგორ მოხდა იმ უწყებაში ესეთი კრიტიკული პოზიციების შემდეგ. თუ ეს გზავნილი უბრალოდ ჩამონათვალში, იმიტომ მოხდი, რომ იხსენებდა მძიმე ისტორიებს და ერთ-ერთი იყო ჩემი ისტორია. ხო, გავიგე. თუ ეს კიდე უფრო მეტ შეიცავს და იმას, რასაც თქვენ ამბობთ, რომ ნახო და მესაუბროს, კი, მე ვეცდები, რომ შევხვდე და ვესაუბრო და თუ მეტის ხმას მოინდომებს, თქო და სიამოვნებით მოусმენ. ყოველ შემთხვევაში ამ თქვენი ბოლო კომუნიკაციისას მას არაფერი უხსენებია ამ თქვენი გაშავების მცდელობაზე, ან რაიმე მინიშნებით ხომ არ უთქვამს, რაც მაშინ შესაძლებელია არ იყო თქვენთვის საგულისხმო და აი ახლა ამ წერილიდან გამომდინარე ძალიან გენიშნათ. მე მაშინ ისედაც ვიცოდი, რომ შიგნიდან იგეგმებოდა ეს კამპანია. და გიორგი ამას მე ესე ვთქვათ, ამის სიახლეს ვერ მეტყოდა. უფრო მეტიც მე მაშინ მე თქვენ ჩამივარდა ხელთ. აი ესე ჩემთან WhatsApp-ში შემთხვევით შეცდომით გამოაგზავნა დინარაძე. მაშინ იყო ფრაქციის ხელმძღვანელი. და პარლამენტში ქართული ოცნების ფრაქციის ხელმძღვანელი შეეშალა და აგზავნიდა სხვა ჯგუფებში ჩემს წინააღმდეგ მომზადებულ რაღაც საშინელ მესიჯს. კი ბატონო, რა ეწერა შეგიძლია? ხო, მე გამომიგზავნა შეცდომით და ეხა ესეც ხო პირდაპირ მტკიცებულება იყო, ისაც ვიცოდი ეხა რას გამომაპარებდნენ და ძალიან კარგად ვიცოდი, როგორ იგეგმებოდა ესეთი შეტევები. ამისთვის მე მზადაც ვიყავ ფსიქოლოგიურად და ეხლა როგორც მეღიმება, მაშინაც ესე გამეღიმა და კიდევ შეგიძლიათ გითხრათ რა ეწერა, ანუ რაზე იყო ეს message box-ი? კი, გეწერა, გეტყვით რა ეწერა, რომ ესე იგი ჩემი პოზიცია, მე ხომ მაშინ სასამართლოს რეფორმის ჩავარდნის გამო და იმ მოსამართლეთა უვადოთ არჩევის სიის გამო გადავდექი თანამდებობიდან და ისია ხო გავაჩერე მაშინ და ამის შემდეგ დაიწყო
შეტევები და ესეთი მესიჯი იყო, რომ აი ეს პოზიცია, ანუ მე რაც მქონდა ეკაბესელიას აი ესე რაც ჩამონათვალი, ეს პოზიცია ესე გეხმარება ნაციონალური მოძრაობის მეცინება ამაზე. ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან გამოსული ადამიანები ქმნიდნენ ამ მესიჯებს. ცოცხლად რომ ვერ აზიზორუწევდა წინააღმდეგობას. და მე ჩემზე წერდა ამას 5 წელი ვიდექი ქუჩაში მაგად გამონაცვლებული მოძრაობა. პასუხი არ დაუბრუნეთ ქალბატონო ეკა, რომ ადრესატი შეეშალა და შეიძლებოდა ამ გზავნილის რეალურ ადრესატს დაგვიანებოდა ამ მესეჯ ბოქსის მიღება და სხვა რამე თქვა თქვენ შესახებ. ხო, მე იყო ამას მოყვებოდა გრძელი ტრიადა, რომ ამით ესე იგი მე როგორ ჩემ პოზიციებით მათ როგორ პოზიციებს უმაგრებ თუ რაღაც ეს სისულელეები და აი ესეთი შეურაცხყოფელი რაღაცა ეპიტეტები და მე ვეუბნები, რა თქმა უნდა, დაუბრუნებ დინარას პასუხი და ვეუბნები ეს გინდა მეთქი რომ მოგეხმარო და მეც გავავრცელო გინდა თქო ეს მესიჯი, გინდა დახმარება თქო და ნუ რა დღეს ჩავარდებოდა ხო წარმოგიდგენია ანუ გავამრავალფეროვნო ხო მესიჯ ბოქსი ხო მე უფრო ლამაზად დავწერ თქო და გინდა მეთქი რომ მოგეხმარო თამაში და ნუ მე დაიწყო თავის მართლება როგორც იცოდა ხოლმე გიპასუხათ მე მეგონა რომ აღო მიპასუხა დაუბრუნებია არა მე მიპასუხა რომ თავის თავს როგორ იმართლებდა ესეც ძალიან საინტერესოა ანუ როგორ და საწყლად ჩემთან საწყლად იმართლებდნენ თავს ქალბატონო ემა ეგეც და კობახიძეც ეხლა რო ლაპარაკობენ ესე იხით ესე ვერ მელაპარაკებოდნენ ერთ ერთი ვერ გაბედავდა ამას და როგორ საწყლადას ლაპარაკობდნენ ძალიან კარგად ახსოვთ მათ და სხვებსაც ახსოვთ იმიტომ კი არა რომ მე რაღაცით ვაშინებდი არა უბრალოდ სიმართლე სხვა ძალა აქვს როცა არ ახარ მართალი და ზურგს უკან შეგიძლია ასეთი მტრული რაღაცა დაბიო საქციელით მოიქცე აი ეს გაშინებს მე თორე მე რასაც ფიქრობდი ხმამაღლა ლაპარაკობდი და ხმამაღლა ვეუბნებოდი ივანიშვილსაც სათქმელს და ესენი საერთოდ ვის დაკარგვია ამათ მით უმეტეს ვეუბნებოდი უფრო ღია მეცაც მაგრამ აი ეს როგორი ქცევები ქონდათ იცი აი ზურგს უკან ფარული ლაჩრული არა ადამიანური აი ყველაზე სახიფათო ადამიანის ქცევაში არის როდესაც ის მალულად მუხთლობას ჩადის